Kaukundes party, Bishes have discriminatulikan on a bismuhle, Otstamexe, the Otstamexe prima muhlebe, Motron, Kahakukava's party address, but to Miss Justice Safta Mivida. Taus Palisa Cartolo, Mitsahamzipo, it is Merdakis Rebul Jari Massa protests, the Imuhlebis Gauk Mebasit House, Romlevits Mokalakita Political Gaerti and Bebsadashemozerolo Bebseheba. Justice Safta and Shakrabile Madres Axia, she charters against her opposition party, Epsats Mozodes. Partia თავისუფალ საქართველოს აპროტესტებს მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონის იმ რედაქციას, რომელიც მოქმედებს დღეს საქართველოში კერძოდ 26-ე და 26-ე პრიმა მუხს, ვინაიდან ამუხლებით ეკრძალებათ იურიდიულ პირებს გარკვეული სახის ფინანსური დახმარება, ანუ შემოწირულობის გაკეთებას პარტიული საქმიანობისთვის, რაც ფაქტობრივად საშუალებას არაძლევს ჩვენს მოცემულ შემთხვევაში ჩვენს პარტიას აწარმოოს თანაბარ პირობებში საარჩევნო კამპანია. ჩვენი მიზანია დღეს რომ კონტროლის პალატაზე კიდევ ერთხელ მართოთ. Სულ სხვა კონტროლის პალატა ვალდებულია შეისწავლოს ის დარღვეები, რაც დღეს ხდება, თუნდაც ეს არის სახელმწიფო დარღვეები სხვადასხვა სახის.